შემოგვერთდა ფოტოხელოვანი ბატონი ბადრი ვადაჭკორია, რომლის უდიდეს ფოტოარქივში წლების განმავლობაში სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის არაერთი ფოტო ინახება. ქრისტე აღსკა. მრავალაღდგომას დაესწრაფეთ. მოგესალმებით. ქრისტე აღსკა. ჭეშმარიტად აღსკა. ბატონი ბადრი, თქვენ ბრძანდებით მემატიანე მისი უწმინდესობის 2007 წლიდან დაახლოებით აი ამ პერიოდიდან არაერთი მნიშვნელოვანი ფოტომასალა ინახება თქვენს არქივში. მრავალი ათასი. დიახ. აი კონკრეტულად რაც პატრიარქს ეხება. დიახ. უწმინდესთან ურთიერთობა რომ გაიხსენოთ და შემდგომ უკვე ვისაუბროთ იმ გამოცემების შესახებ. ეს არის ცნობილი ამბავი 30 წლის იუბილესთან დაკავშირებით აღსაღდრების, ეგ იყო 2007 წლის ოქტომბერი და პატრიარქთან ვიედით ჩვენ მეგობართან ერთად რომ რა მიგვერთმია ასე ვთქვათ საჩუქრად ამ იუბილესთან დაკავშირებით. მე წარმოგვიდგენ არ მქონდა. თან მოკლე დროში როგორც ვიცით. 2 თვე და დაჩენილი იყო 2 თვე და 12 დღე. და რატომაც წამომწდა თუ იქნება მართლა პატრიარქმა მიგანახა გეცნობიერად. მე ვთხარი მოვართმევთ ციგს ქართული სული, ქართული ძეგლები საზღვარგარეთ. მაშინ განვიფიქრე მე კი შევცვი ცოტა რომ ეს წარმოუდგენელი ვისაც კი საქმე ქონია ამ გამოცემასთან და მით უმეტეს ასეთ უმნიშვნელოვანეს ჩვენი პატრიარქი ძალიან დიდი იყო. ძალიან დიდი იყო, აი უზარმაზარი და მოკლედ შემატყო რომ მე შევცვი უცბად ხო ეს გურული სიჩქარე. ჯერ თქვი დაუპირდი და მე კიდევ დავიხიე უკან, მაგრამ არა. ბატონო ბადრი თქვენ გააკეთებთ მაგას. მართლაც იქიდან მიიღე ესე იგი კურთხევა და დავიწყეთ. დიახ. ყველაზე თავი ერთი მას მოყვები რა, 5 ქვეყანა მოვიარეთ. 5 ქვეყანა მოიარეთ, დიახ. 5 ქვეყანა მოვიარეთ, მათ შორის დაუკლარჯეთი ორჯერ. მაგრამ ყველა საინტერესო მაინც იყო ეგვიპტე. ეგვიპტეში არის სინასთა ცით ალბათ რომ ეგვიპტეში არის ეს ის მთა არის, სადაც ღმერთმა მოსეს გადასცა 10 მცნება. ძალიან საინტერესო არის 2500 მეტრია თუ არ ვცდები სიმაღლე, დიდი მთა კი არ არის, მაგრამ აქ იცის ყველაზე ლამაზი აისი დილით, რომელიც სადღაც 6 საათზე ყოველ შემთხვევაში იმ მომენტში როდესაც ჩვენ იქ ვიყავით ატა ნაცვლიშვილთან ერთად მეგობარი და უცნობილესი ჟურნალისტი და просто კაი ტიპია რა და ჩავედით იქა პატრიარქისგან მქონდა კურთხევა და რამე უნდა რითი გაგვეხარებინა ჩვენი მასპინძლები და ჩემი ორტომეული გამოვიდა მაშინ 2007 წელს თბილისი და საქართველო, რომელიც საკმაოდ წარმატებული პროექტი იყო ძალიან. მაგრამ ახლა მოყვები მთავარს. წმინდა ეკატერინეს ტაძარი არის ერთ-ერთი უდიდესი განსაცავი, უпростоრად აი ხელნაწერთა საცავი იმის შემდეგ ვატიკანის შემდეგ ყველაზე დიდია და ძალიან საინტერესოა, მაგრამ იქ უნდა მოხვდე დღისით თავისთავად ცხადია. ჩვენ კიდე ისიც გვინდოდა და ისიც გვენახა, თანა მით უმეტეს ეს ხდება 2007 წელს და 2002 წელს პატრიარქმა ფეხშიშველმა აიარა 3500 საფეხური. იქ არის რაღაც საოცრება. 200 სვლელი აქვს ერთ-ერთ ძახიან აქლემების გზას, რომელიც უფრო ადვილი არის.
შეგიძლია რა ტრანსპორტი ანტრა ვირი ცხენი თუ იმით და ან ფეხით მე ფეხით ავედი მე რეიწყება 740 საფეხური არის მე მაგრამ საფეხურები როგორ არის იცი აი აქ რო ძulis რო დავჯექი ახლა ესეთი ის არის რა ზოგი ვებერთელა ზოგი ის არის და 740 საფეხური და იქ არის მართლაც ულამაზესი რომელ ქვეყანაში არ ვეცადი რომ გადამეღო რაღაც მიმსგავსებული ზისამოსნა მაგრამ არა იმდენი ფერებია ესეც ილამაზია და მithumetes იქ არის მართლმადიდებლური ეკლესია და სადაც ხალხი ადის უამრავი ზღვა ხალხი ადის მოსალოცად დილით ღამე 11 საათზე ადიხარ და 6 საათზე დაესწრება და მე რო უკან რო ბრუნდებოდით შეგვეშალა თუ შევიშალეთ გზა დავეშვით იმ სწორედ 3700 საფეხურიანი გზა იყო სასაული რა ესე იგი რომ მეგონა რომ всё სულს განვუტევებდი იმ მომენტში მეწეოდა პატრიარქის როცვა და კურთხევა მეწეოდა და გამეხსნებოდა მეორე როგორც ეწოდება მეორე სუნთქვა და ჩავედით შვიდობიანად პატრას რა უშავდათ ის იყო ალპინისტია თან და მე კიდე 60 წლის ვიყავ თლად ბავშვი მეც არ ყოფილვარ მაგრამ წარმოედგინე პატრიარქი იყო 69 წლის 2002 წელში რომელიც ფეხში შველა აიარა ამოდენა იმას ქვია როგორ იცი მონაზონთა გზა ან მომნანიებელთა გზა და წარმოედგინე ხო რა ძალა აქვს და რა ის არის და მოკლედ დავბრუნდით და ვეწვეთ ამ მონასტერს წმინდა ეკატერინეს მონასტერს მაგრამ არც შეადვილი აღმოჩნდა იქ შესვლა თურმე უნდა ერთი კვირით ადრე იყო ჩამოსული სომხეთის ოფიციალური დელეგაცია და ჯერ კიდე არ იყო და ჩვენ მაშინ მოვიდომეთ და მაგრამ რო გადავეცით პატრიარქის გულთბილი მოკითხვა და მისი ლოცვა და ისა თან ისიც შევაშველეთ ჩემი წიგნები მამა ჯოვანი იყო თუ ლუიჯი არც ვიცი ვერ გავიხსენე ვერაფრ მას შემდეგ სულ ვცდილობ იტალიური წარმოშობის ამერიკელი მამაო და თავისი ხელით გამოგვიტანა ჩვენი ისინი რა და თუ ამ წიგნს ნახავთ იქ ნახავთ რომ რა საოცარი რაღაცეები არის რა ეს ყველაფერი არის მოკლედ ასე იყო თუ ისე პატრიარქის ლოცვა კურთხებით მოვიარეთ დანარჩენი ქვეყნებიც მათ შორის ირანიდან მოვხდები მასში შემდეგ ორი კვირის შემდეგ ისრაელში და კინაღამ არ ვიშვებდნენ რა მაშინ იყო თუ იყო გაფუჭებული ურთიერთობა და ბოლო მაინც იქაც ალბათ პატრიარქის შეგეწიათ უწმინდეს ეს ლოცვა კურთხევა და რაც თავარია თან მოასწარით ამ მოკლე დროში ამ ყველაზე მთავარი ეს იყო რომ ესე იგი წარმოუდგენელი ახლა რო ვფიქრობ რა თავხედი უნდა იყო კაცი რო თქვა რომ ორ თვესა და 12 დღეში გავაკეთებ ძალიან სერიოზულად მაგ წეგან თვალი მოვყარი კიდეც არის თითქოს ის იმის ყდა და 30 წლის თავზე პირველი 50 ტომი ჩამოგვივიდა თურქეთში ვაბეშდინებდით მაშინ მოკლედ ეს იყო ასეთი ამბავი იყო და მას შემდეგ ფანტასტიკური წარდგენა პრეზენტაცია მოგვიწყო პატრიარქმა იქ სამების ახალგაზრდული ის რო არის ახალგაზრდული რა ქვია ის ცენტრი ხო ახალგაზრდული ცენტრში იერარქები იქ ბრძანდებოდნენ ძალიან თბილად და ძალიან კარგად ჩატარდა და ყველა წიგნი რაც გამოიცა ყველა მისი უწმინდესობის ლოცვა კურთხევით რა თქმა უნდა აბსოლუტურად ყველა რაც კი გავაკეთე რაიმე ხო მას შემდეგ პატრიარქს შევთხოვდით სულ და მისი ზოგიერთ გამოცემას მისი წინა სიტყვას ახლდა ახლა კი ახალი გამოდის ჩემი წიგნი ალბათ
მაქსიმუმ ერთი თვის განმავლობაში ერთი გამოვიდა ჩვენი თბილისი და მეორე არის უფრო თავი ალბათ ჩვენი საქართველო. დიდი ძალიან სერიოზული რომელიც ეძუნება პატრიარქს არამის ხსოვნას. ამ შესახებაც აუცილებლად ვისაუბრებთ. კი, აი როცა გამოვა მე ვისაუბრობ და ბატონო ბადრი, ბოლო შეხვედრა რომ გავიხსენოთ ჯვრის მონასტერში ნათულებთან ერთად, ამის შესახებაც რომ თქვათ საუბრის დასასრულს. ხო, ესე იგი მე გადავეცი ახალგამოსული იყო მაშინ. ანა კალანდაძის 100 წლის თავისადმე გამოვიდა ძალიან კარგი გამოცემა გამოვიდა. გიტრაბახებ რა მენაღვლება ხო დამიჯერებთ. ხომენდობით სიტყვაზე. რა თქმა უნდა. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. ანა კალანდაძის 100 წელი, 100 ლექსი და ბადრიო დაჭკორეს 100 ფოტო უნდა ყოფილიყო თავიდე, მაგრამ იმდენად კარგი გამოვიდა ფოტოები, რომ ვერ გაიმეტეს ის გასაბუნდოვებნებლად, დამებენა. რომელზეც დაიდებოდა ეს. გააკეთეს ესე, რომ ანა კალანდაძის 100 ლექსი და ბადრიო დაჭკორეს 200 ფოტო. ეს იყო ძალიან სამაღო და სწორედ ეს წიგნი გადავეცი. ჩანს იქ ფოტოებში, როგორ მოეფერა იმას. საერთოდ ძალიან უყვარდა მე ყოველ შემთხვევაში მე ჩემთვის შემიძლია ვთქვა, რომ როგორ ეფერებოდა მივართმევდი წიგნს და ძალიან დიდხანს აგრძელდებოდა ეს სიამოვნება. მას შემდეგ შეიძლება თქვა ოფიციალურად არასდროს არ არსებობს ასეთი ის. მაგრამ არც ერთ ქვეყანაში არ წასულა, ან არც ერთი ნიშნავანი მოვლენა არ ყოფილა აქ, რომ მე და ჩემი შვილი არ დავსწრებოდით ახლა ირაკლი ნაკლებად, მაგრამ ძალიან ისეთ საინტერესო შეხვედრები ქონდა ხოლმე, რომელსაც ვერც მოვყვები ფაქტიურად სახელმწიფოს მეთაურებთან, სხვადასხვა სახელმწიფოს მეთაურებთან. ქონდა ხაზგასმით როგორ ხაზგასმით პატივისცემით იყვნენ ჩვენ პატრიარქთან. ამ დღეებმაც გამოაჩინა ეს ყველაფერი, არა მხოლოდ ჩვენი ქვეყნის შვილები იყვნენ იქ, არამედ სხვადასხვა ქვეყნიდანაც სტუმრობდნენ და ეწვივნენ მის უწმინდესობას და პატივი მიაგეს მის ხსოვნას. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ბადრი მობრძანებისთვის და უწმინდესის გახსენებისთვის. მადლობთ კიდევ ერთხელ. შეგახსენებთ სტუდიის სტუმარი გახდათ ფოტოხელოვანი ბატონი ბადრი ვადაჭკორია.